Kobuletis gamgeobis arkhitekturisa da sirtsiti moqobis samsakhuris uprosma da infrastrukturisa da ketilmoqobis samsakhuris uprosma tanamdeobebi datoes samsakhuridan tsasvis survelit mat gamgebel sterilobit gushin mimartes gamgebelma ki tanamshomlebis motkhovna dges da akmaqopila kobuletis gamgebeli Georgi Romanadze qopil tanamshomlebze qovelgvarze etsolis fakts ani izulebis fakts gamoritsqavs samsakhuridan gatavisuflebuli Badri Romanadze chventan satelefono komentarshi gadaqotilebas samsakhuris shetsvis survelit khsnis da ambobs rom gamgeobidan tsasvaze uqe დიდი ხანია ფიქრობს. რაც შეეხება ვაკანტურ თანამდებობებს, გამგებლის განცხადებით მათზე კონკურსი მიმდინარე წლის სექტემბერში გამოცხადდება. მანამ კი მოვალეობის შემსრულებლები დაინიშნებიან. საკითხთან დაკავშირებით ერთ იმასაც გავაჟღერებ, რომ ამას არანაირი კავშირი არ აქვს არანაირი პოლიტიკასთან. მე უბრალოდ მეცაც გეტყვით, რომ ჩემთან არის ფაქტები, რომ მუშაობენ, სამსახურში მუშაობენ და აი აქტიური ბლოგერებიც არიან ნაციონალურ მომსახურ ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით. ჩემთვის პოლიტიკასთან კავშირი მაგათ არ აქვთ და ისინი ვინც წავიდნენ, ვერავინ ვერ მეტყვის, რომ პოლიტიკურ ნიშნით დევნა განხორციელდა მათ მიმართ, ისინი ვინც წავიდნენ სამსახურიდან. ამას კიდევ ერთხელ გეუბნებით, ამას აქვს მხოლოდ და მხოლოდ სამსახურებრივი დათვი. მე ამ თემაზე კარგი ხანია ვფიქრობ, მაგრამ ბოლო-ბოლო უკვე გადავწყვიტე რა ჯერჯერობით ვაპირებ კერძო სექტორში გადასვლას, უკვე ქონდა საუბრები მაგას დიდი ხანია და ვაპირებ რა, უფრო თავისუფლებას იქნება და აქ არანაირი ზეწოლას არ ყოფილა არც სამსახურებრივი მხრიდან, არც ხელმძღვანელობის მხრიდან, არც პარტიიდან, არაფერი არ აქვს. საერთოდ სიტყვა არ იყო მაგაზე ნახტენები, ეს უშუალოდ პირადად ჩემი გადაწყვეტილება იყო.